საღამშვიდობის. ჩვენი დღევანდელი ლიღაბი ფორების გამწმენდი ლიღაბია. ის არის დამზადებული ნახშირზე, რაც ტოქსინების მაგნიტის ფუნქციას ასრულებს. ეს ლიღაბი დამზადებულია სალიცილის მჟავაზე, რაც ფორებს ათავისუფლებს შავი წერტილებისგან და კანს უფრო გლუვს ხდის. აქრობს ანთებით პროცესებს. სახეზე დატანიდან 20-30 წუთის შემდეგ ლიღაბი შრება და უკვე შეგვიძლია რომ ავიძროთ სახიდან. Да модит ერთად ვნახოთ რა აყვება ჩემი სახიდან ამ ლიღაბს. ჩემი ლიღაბი უკვე სახეზეა, ახლა კი დავინიშნა 25 წუთს და ამ შემდეგ შემოგიერთდებით და ერთად ვნახოთ თუ როგორი იქნება ამ ლიღბის შედეგი. გავიდა 25 წუთი, ლიღაბი უკვე მშრალია და ვიწყებ მის მოხსნას. ყოველთვის უნდა დავიწყოთ ამ გვანდაგვარი ლიღბების მოხსნა ქვემოდან ზემოთ. ლიღბის შემდეგ აშკარად შესამჩნევია, რომ ჩემი ფორები საგრძნობლად გასუფთავდა. ამდაგვარ ლიღბებს თან მოსდევს ხოლმე ქავილის შეგრძნება სახეზე დატანისთანავე და მოჭიმვის, თუმცა ეს ლიღაბი საკმაოდ ისე დელიკატურად ეპყრობა სახის კანს აშკარად და არც ერთი ეს შეგრძნება მე არ მქონია. ახლა კი იმისთვის, რომ სანამ ჩემი ღამის რუტინას შეუდგები, ცოტა უფრო დავამშვიდო ჩემი სახე და მოამზადო სხვადასხვა საშუალების მისაღებად, გამოვიყენებ აი ესეთ საშუალებას, Novage Oil Balance Solution, ესე ქვია, და მინდა რომ წაიკითხოთ ანოტაციაში თუ რა წერია ამ პროდუქტის შესახებ და რატომ გადავწყვიტე რომ ეს პროდუქტი გამოვიყენო. ატერიან კლინიკურად დამტკიცებულია რომ ამცირებს სკინის გამოყოფას პირველი და გამოყენების შემდეგ, აპატარებს ფორებს, ატენიანებს კანს, ზრდის კანის ტენიანობის ბალანსს 24 საათამდე, აუმჯობესებს კანის სკინის ბალანსს და 10 საათის მანძილზე ინარჩუნებს კანის სიგურვეს. ასევე რაც ძალიან მნიშვნელოვანია არის ის რომ ის შეიცავს სალიცილის მჟავას, რომელიც სახის სტრუქტურას აუმჯობესებს და ფორებს წმენდს, ასევე ფორებს აპატარებს, შეიცავს ბ-3 ტიპის ვიტამინს, რომელიც კანის დამცავ ბარიერს ქმნის უჯრედ შორისი ურთიერთქმედების გამჯობესების გზით, რაც თავის მხრივ ეხმარება კანს ტენიანობის შენარჩუნებაში და გარე პირობებისგან მის დაცვაში. და მოხმარების წესებში წერია ის, რომ დღეში ორჯერ უნდა გამოვიყენოთ დილას და საღამოს ჩვენი დილის ან საღამოს რუტინის შესრულებამდე. უნდა გამოვიყენოთ დაახლოებით 3-4 წვეთი, ასე რომ აი ესე დავწვეთებ პირდაპირ და გადავინაწილებ სახეზე. ამ პროდუქტის მოხმარებას აუცილებლად გავაგრძელებ რაღაც პერიოდის განმავლობაში, იმიტომ რომ წერია რომ იმისთვის რომ რეალურ შედეგს მივაღწიოთ დღეში ორჯერ უნდა გამოვიყენოთ დილას და საღამოს ჩვენი დილის და საღამოს რუტინის განხორციელებამდე და აუცილებლად მიადევნეთ თვალყური ჩემს სტორებს იმისთვის რომ გაიგოთ საბოლოოდ რამდენად მომეწონა ეს პროდუქტი.